Თქვენს წინაშეა Apple-ის უსადენო ყურსასმენი Apple Airpods. Ალბათ გაგიკვირდება მისი გამოსვლიდან 3 წლის მერე რატო ვაკეთებ მის unboxing-ს, მაგრამ ჩემი აზრით ეს პროდუქტი და ეს მიმართულება ზოგადად ეხლა უფრო hype-შია და უფრო იძენს აქტუალობას. რაც იმას ნიშნავს, რომ უკაბელო ყურსასმენების მიმართულება ვითარდება და 2019 წელს ეხლა იძენს ბევრად მეტ აქტუალობას ვიდრე აქამდე. სხვადასხვა ბევრი ამბობს, რომ Apple გადავიდა ხულიჩონაზე, აღარ ფიქრობს ინოვაციებზე, არ ნერგავს ინოვაციებს თავის პროდუქტებში, თუმცა მე ამას ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ხალხმა 2016 წელს დაანონსა აღნიშნული პროდუქტი, შემდეგ გამოუშვა და როგორც თქვი და როგორც ვახსენე 2019-ში იწყება ბუმი. იმიტომ რომ თბილისშიც კი ვერ გაივლი ისე, რომ ყოველ მესამე მეოთხე ადამიანს თუ უშუალოდ Apple Airpods არა, სხვა უკაბელო ყურსასმენი ჰქონდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მუშაობს. მისი დაანონსებიდან გამოსვლამდე ძალიან დიდი მithქმა-მოთქმა აწყდა ინტერნეტ სივრცეში და ბევრი რო არ ვილაპარაკო, ხალხი დაიყო მის მომხრეებად და მოწინააღმდეგეებად. მოდი გადავიდეთ განკუთვაზე და ვნახოთ რა მოყვება და როგორია ყუთში ეს ყველაზე პატარა და ყველაზე მინიმალისტური დივაისი Apple-ის ისტორიაში. რა თქმა უნდა, ტრადიციული Apple-ისებრი შეფუთვა, თეთრი მინიმალისტური და მყარი დიზაინით. პირველივე რიგში გვხვდება დოკუმენტაცია, რომლის კითხვაც არ გვიყვარს ქართველებს, როგორც უკვე აღნიშნე, და უშუალოდ AirPod. ყველაზე მინიმალისტური, ყველაზე პატარა და ყველაზე პრაქტიკული ჩემი სუბიექტური აზრი. სანამ საქმეზე გადავალ, უნდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ ეს არის гаджеტი, რომელიც ჩემს ჯიბეში უკვე 2 წელია ცხოვრობს. რაც შეეხება უშუალოდ AirPods, მასზე მოთავსებულია ერთადერთი ღილაკი, რომელიც თუ არ დაგჭირდებათ, ალბათ ვერც შეამჩნევთ მისი დიზაინიდან და მოხერხებულობიდან გამომდინარე, უკანა მხარეს განთავსებულია ეს ღილაკი და ის საჭიროა იმისათვის, რომ აღნიშნული ყურსასმენი დააკავშიროთ რაიმე მოწყობილობასთან და გადაიყვანოთ ეგრეთ წოდებულ pairing mode-ში. აი ამ ღილაკის გამოყენებით და რა თქმა უნდა მიკრო წარწერები Apple-ისგან სხვა ღილაკი Apple Airpods უბრალოდ არ გააჩნია. ერთადერთი ქვედა მხარეს აქვს პორტი, რომელთაც შეგიძლიათ უბრალოდ დატენოთ ის. ვინც არ იცით, უნდა აღნიშნო, რომ მას აქვს ძალიან კარგი ბატარეა. რეალურად შეგიძლიათ 20 წუთით დატენილი AirPod-ი გამოიყენოთ დაახლოებით 3 საათის განმავლობაში და მე პირადად ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ 2-3 დღე მიძლებს ხოლმე და ეს მე მგონი ძალიან კარგი მაჩვენებელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ლაპარაკობ და ძალიან ხშირად ვიყენებ ესე ვთქვათ ყურსასმენს ტელეფონზე. გახსნილ მდგომარეობაში AirPods-ზე დაინახავთ ერთადერთ ინდიკატორს, რომელიც მიგანიშნებთ ესე ვთქვათ ბატარეის მდგომარეობაზე. ყურსასმენები მასში თავსდება მაგნიტურად. ძალიან მარტივად შეგიძლიათ ამოიღოთ და მოათავსოთ. და პირდაპირ დატენვის რეჟიმზე გადადის ყურსასმენები, რაც ძალიან პრაქტიკულია და მაგნიტური რეჟიმით იტენება. მისი დაკონექტება არის ძალიან მარტივი, განსაკუთრებით Apple-ის დივაისებზე, მაგალითად iPhone-ზე. უბრალოდ ვრთავთ iPhone-ს, ხსნით ყურსასმენს და უშუალოდ თვითონ გამოდის ინდიკატორი, რომ გამოჩნდა AirPod-ები. ძალიან მარტივი ვიზუალიზაცია აქვს, გამოაქვს ყურსასმენების ბატარეები, ცალ-ცალკეც და ერთადაც და кейსის ბატარეის მდგომარეობა ამ შემთხვევაში 13% და უკვე დაკავშირებულია. ეს არის Apple-ის სიმარტივე. აი ამას მე ვაფასებ. უნდა აღნიშნოს ის ფაქტიც, რომ AirPod-ი შეგიძლიათ დააკავშიროთ ნებისმიერ დივაისთან, რაც ძალიან პრაქტიკულია. მე პირადად ლეპტოპზე ვიყენებ, თუმცა ალბათ ყველა იმ დივაისთან შეგიძლიათ დააკავშიროთ, რასაც Bluetooth-ი აქვს. რაც შეეხება მუსიკის მოსმენის ხარისხს და არა მარტო მუსიკის, ჩემი აზრით ეს ხმა არ ჩამოუვარდება არანაირად შნურიან კაბელიან ყურსასმენს. თუ პირიქით უკეთესიც არ არის, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან სუფთაა, აი, ძალიან მაგარია. და გაგიკვირდებათ, რომ noise cancellation-იც საკმაოა. ანუ მე ეხლა, აი, ამ ტემბრზე ჩემი ხმა არ მესმის. ძალიან მიკვირს, მე თუ გითხავთ, აი, ამ პატარა ყურსასმენმა როგორ უნდა დაახშოს გარეხმა და როგორ უნდა გესმოდეს ძალიან კარგი ბასები. ხო, უნდა ვახსენოთ ის ფუნქციაც, რომ მასზე მოთავსებულია სენსორი, შესაბამისად ყურიდან მოხსნისას ეგრევე თიშავს, ანუ ეგრევე აპაუზებს მუსიკას, მელოდიას, ვიდეოს და მისი გაკეთებისას ისევ აგრძელებს. ძალიან დასაფასებელი ფუნქციაა, იმიტომ რომ ხშირად საჭიროა ხოლმე. რაც შეეხება ყურში მოთავსებადობის ამბავი. მე პირადად ნებისმიერ მდგომარეობაში მკეთებია ყურსასმენის სნოუბორდით სრიალისას, გადმოხტომისას, საიდანღაც ველოსიპედი კატაობისას, უბრალოდ სიარულისას, თავდაყირად გომისას, ტურნიკზე კიდებისას, ვარჯიშისას და შანსი არ არის ეს ყურსასმენი ჩემს ყურს მოწვის. სხვის ყურზე ვერ ვიტყვი სამწუხაროდ, გამიგია ვიღაცები ამბობენ, რომ არ ძრება ყურიდან, მაგრამ ეს ვიღაცები ყოველთვის არიან ისინი, ვისაც ჯერ არ უყიდია AirPod-ი, ან არ აქვს. შესაბამისად, არ ვიცი, მაინტერესებს თუ ვინმეს გაქვთ, შეგიძლიათ დაწეროთ ეს გამოცდილება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. ერთადერთი რასაც ვატყობ, ამ შემთხვევაში ჩემს AirPods არის ის, რომ 2 წლის შემდეგ ცოტა მეტად ჯდება ელემენტი, ვიდრე თავიდან იყო, იმიტომ რომ თავიდან უბრალოდ მავიწყდებოდა როდის ტენილი. ჩემი აზრით, Apple AirPod-ი შეიძლება გამოიყენო ვარჯიშისას, მე ძალიან ხშირად გამომიყენებია და ძალიან პრაქტიკულია. შეიძლება გამოიყენო ტელეფონზე საუბრისას, იმიტომ რომ თუ ხშირად გიწევს საუბარი, მათ შორის მე
მინიმუმ ხელი გაქვს დაკავებული ტელეფონისთვის, რაც ძალიან მოხერხებელია და ცალი ყურსასმენის გაკეთებისას უბრალოდ ძალიან მარტივია ცხოვრება, პარალელურად საუბრობ, სხვა რაღაცებს აკეთებ, ვიდეოს უყურებ, კითხულობ, თუ ამის შესაძლებლობა და ასე შემდეგ. მანქანის მართვისას ძალიან პრაქტიკულია, ჩემი აზრით. და ნუ ბევრი იყენებს აღნიშნულსაც და არა Apple-ის ყურსასმენსაც. რაც შეეხება მის ფასს, Apple-ის პრემიუმ რესელერში საქართველოში, iSpace-ში მისი ფასი არის 559 ლარი. ზოგისთვის ეს ძვირია, ზოგისთვის არ არის ძვირი, ზოგისთვის ძვირია, მაგრამ მაინც ყიდულობს, მაგრამ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე პრაქტიკული гаджеტია, რომელმაც შეიძლება მართლა რეალურად ადამიანის ცხოვრება გაამარტივოს. სულ ეს იყო, მადლობა.